6. Ține jersey, ține sau vărși, și eu la paraget, vizualul informații, mier, camuțul narcotivul efectează. Rămâne să alien efecturat, braval hrif, sistematurat, ihenef, primul și video informații, mi-o de pe target pe kino, dar principiul și romul kino s-a smuit sau se sali televizii. Tapuznebuli ეს ყველაფერი არის იმაზე, რომ რაღაც ინფორმაციის ნახვისას, პირველ რიგში რომ ჩართულია ტვინის ის ნახევარსფერო, რომელიც ემოციურია, არა ანალიტიკური, არა კრიტიკული, ამიტომ ემოციურია, რომელსაც დაქვეითებულია კრიტიკის, კრიტიკული აღქმის უნარი, და მეორე რომ დადებითი ინფორმაცია იწვევს ადამიანში ნარკოტიულ ეფექტს. ადამიანი სინამდვილეში გარკვეული ვიდეო ინფორმაციის მიღების ნახვის დროს, ნახვისას განიცდის ნარკოტიულ სიამოვნებას, მეტარებას. ეს კარგა რეკლამაში გამოიყენება, ეს სიმბოლოში ტელევიზია ფულს ამით აკეთებს არსებითად. ტელევიზია როგორც დარგი, როგორც ინდუსტრია, ამით სარგებლობს და ამით აკეთებს ფულს. იმით, რომ ისინი ყიდიან სიამოვნებას. მაგრამ არ შემოიზღუდება ტელევიზიის როლი, რა თქმა უნდა, კომერციი მხოლოდ. ტელევიზია არის უძლევრესი იარაღი პოლიტიკური ზეგავლენის. და აი ეს ეფექტები, რომელიც ჩვენ ახსენით, ის რომ ვიდეო ინფორმაცია ვიზუალური ემოციურ სფეროზე მოქმედებს, დაქვეითებულია ანალიტიკური და კრიტიკული ფუნქციები ამ დროს, ვიზუალური ინფორმაციის მიღების დროს. ის, რომ დადებითი ინფორმაცია იწვევს ნარკოტიულ ეფექტს და ის, რომ ადამიანი ტელემაყურებელი თანდათანობით ხდება ტელენარკომანი, ამას ყველაზე დიდი დოზით ეფექტურად იყენებს, რა თქმა უნდა, პოლიტიკა. ამიტომ ტელევიზიების საკითხი, ტელეარხების საკითხი, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც პოლიტიკურად არასტაბილური სიტუაცია, არის პოლიტიკური ბრძოლის სფერო. ვინ მოიპოვებს, აი ამ, ვინ ჩაიგდებს ხელში ამ ნარკოტიკ ის სპეციფიურ სფეროს. ესე იგი, როგორც არის ბრძოლა ნარკობიზნესში, გავლენის სფეროზე, სიამდვილეში ტელევიზიაც შეგვიძლია განვიხილოთ გარკვეულ ნარკობიზნესის სფეროთ. ის ნარკოტიკი თან ადამიანში შიგნით გამომუშავდება, ამ ადამიანი თვითონ გამოიმუშავებს ამ ნარკოტიკს და მხოლოდ უნდა გამოსახულება მიაწოდოს. დავარქვათ პირობით აი ასეთ მაყურებელს, ტელემაყურებელს, რომელიც სიამოვნებას იღებს და ორიენტირებული არა რაღაც მხატვრული ფილმის ნახვაზე და სხვადასხვა, რომელიც თუმცა ყველა მხატვრულ ფილმებში უფრო ღრმად შეიძლება კიდე პოლიტიკის ჩადება და იდეოლოგიის, არამედ საკუთრივ პოლიტიკური გადაცემებიდან იღებს სიამოვნებას. ეს ვიღაცია, როგორც პოლიტიკა, როგორც ფეხბურთი. ორი გუნდია, ვთქვათ, მე ერთის მხარეზე ვარ და აი ამ ერთი მხარის გამარჯვება მგვრის სიამოვნებას და შესაბამისად ვიღებ ნარკოტიკის დოზას, ენდომორფინების დოზას. ამას ეფექტურად იყენებს ძალზე პოლიტიკური სფერო. განვიხილოთ ახლა მაგალითი. ეგ არსებობს ტელენარკომანი. ყოველდღიურობაში ზოგჯერ ასეთებს ეძახიან გამოტელევიზორებს, რომლებიც ტელევიზიიდან ისეთ სასიამოვნო ინფორმაციას იღებენ, რომ თანდათანობით რეალობას წყდებიან, არც უნდათ, რომ რეალურობა აღიქვან. მათ ურჩევნიათ იმ რეალობას, იმ წარე სიმართლეს, რომელიც ქუჩაშია გარეთა, ურჩევნიათ ის ტკბილი სიცრუე, ის დეზინფორმაცია, რომელსაც მათ აი ეს ბიერი აწვდის ტელევიზიის მეშვეობით. ამ დროს ტიპიური შემთხვევა, ტიპობრივი შემთხვევა ასეთია.
ამ ტელენარკოტიკის მიმწოდებელი ხდება რაღაც სპეციფიური პიროვნება, როგორც ეს ქვეყნის ლიდერი საქართველოს სინამდვილეში, რომელსაც გარკვეული თვალსაზრისით აკისრია ის ფუნქცია, რომ მან ტელემაყურებლებს სისტემატურად უნდა მიაწოდოს, მიუძღვნას, აჩუქოს აი ეს სიამოვნება. დავაკვირდეთ, როგორ არის რომელიმე მთავრობის მიერ კონტროლირებადი ტელევიზიის გადაცემები აგებული. სინამდვილეში თუ კრიტიკულად მიუთხებით, აღმოაჩენთ, რომ აი ამ დადებითი ნარკოტიული ეფექტის მქონე ინფორმაციის მიმწოდებელი პიროვნება თვითონ სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული მეთაურია. იგია მთავარი ამ კარგი ამბების მთხრობელი, ასე ვთქვათ. იგია კარგი ამბების მიმტანი, მომტანი. ხოლო და იმ ხალხზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც აი ეს განწყობილები არიან, შეიძლება და ობიექტურადაც იყოს კარგად განწყობილი, მაგრამ თანდათანობით ეს განწყობა მერე გადადის ასეთ ნარკოტიულ სტადიაში. იგი ამ პიროვნების გამოჩენას და მის სიტყვას ლაპარაკს ელოდება იმისათვის, რომ სიამოვნება მიიღოს. კი რაღაც ტყუილი, ან შეიძლება ზოგჯერი მართალიც, მაგრამ სინამდვილეში ყოველდღიურ ცხოვრებაში მოიხსენებათ ამდენი სასიამოვნო ამბები და კარგი ამბები არ ხდება. მაგრამ მონოპოლიზებული ეს კარგი ამბების მომტანის ადგილი და პოზიცია დაკავებულია გარკვეულ პიროვნებას. ეს რა თქმა უნდა მის პოლიტიკურ რანგს წევს და მას ძალიან ბევრი მომხრეები უჩნდება ამის გამო. ესე იგი, ამ გარკვეული მეთოდების და ხერხების გამოყენებით შეიძლება რომელიმე პიროვნებას, ასე ვთქვათ, პირველ რიგში მივანიჭოთ ტელენარკოტიკის მიმწოდებლის ფუნქცია, მეორე მხრივ იგი მონოპოლისტი გავხადოთ აი ამ ნარკოტიკის საზოგადოებისადმი მიწოდებაში. ესე იგი იქნება მთავარი ნარკოდილერი. ხოდ ნარკოდილერი არა მატერიალური ნარკოტიკის ფხნილების რაღაცის, არამედ იმისა, რომელიც ვიზუალური სახით ტელევიზიიდან მოდის. აი ეს არის ერთ-ერთი ძალზე გავრცელებული, არა მარტო ჩვენთან საქართველოში, მსოფლიოში, გლობალიზმის ერთ-ერთი ფუნდამენტი, საფუძველი, საძირკველი აი არის ესეც, რომ რეალურ მწარე სინამდვილის მაგივრად სისტემატურად ხდება არარეალური ტკბილი ინფორმაციის მიწოდება ადამიანის ვაშლის, აწოდებენ მთელ კაცობრიობას, და თან ის მიმწოდებელი ამ დროს სპეციფიურ რანგშია, იგია მთავარი დისტრიბუტორი ამ ნარკოტიკის. აი ეს ამ ფაქტორს თუ ამ კუთხით შეხედავთ და გაანალიზებთ ტელეგადაცემას, გამოითიშებით, შეეცდებით არ მიიღოთ იქიდან ნარკოტიკი, არამედ რეალისტურად შეხედავთ ტელევიზიას, თქვენ ყოველდღიურად ნახავთ, ყოველდღიურად ჯერ ტელევიზიაში არის პირობითად რაღაც ახალი ამბები თუ რომელღაც პოპულარულ გადაცემაში, რომელსაც ბევრი უყურებს, დღედაღამე ტელევიზიას არავინ არ უყურებს. გადაცემა ხშირად აწყობილი ასე, ჯერ გაწვდიან ისეთ ას თუ დადებით, მაგრამ ძლიერ ემოციურ რაღაცას, ვიღაცა მოკლა, რაღაც დაინგრა, რაღაც დაიქცა, ადრენალინი გამოგიმუშავდებათ და ამ ადრენალინის ფონზე შემდეგ მოვა მთავარი ნარკოდილერი და მოგაწყვით დადებით სასიამოვნო ინფორმაციას, რომელიც ამ ფონზე, ამ ადრენალინის ფონზე ათმაგად მოქმედებს და იქ კარგ ამბებს შეგატყობინებს ნათელი მომავლის შესახებ. აი ეს ხდება საბოლოოდ საფუძველი ტელენარკომანიის, რომელიც ჩემი აზრით სატანიზმის, აი ამ სიცრუის ბოროტების ერთ-ერთი ძალიან დიდი ფუნქციონალური ნაწილი.